საქართველოს პრემიერ-მინისტრი ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტს იწყებს. გიორგი კვირიკაშვილი ამერიკის სახელმწიფო მდივან მაიკ პომპეოსთან ერთად საქართველო-ამერიკის შეერთებულ შტატების სტრატეგიული პარტნიორობის კომისიის პლენარულ სხდომას გახსნის. Სამდღიანი სამუშაო ვიზიტის დროს საქართველოს პრემიერი მონაწილეობას მიიღებს ამერიკის შეერთებულ შტატებს საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის ყოველწლიურ კონფერენციაში. დაგეგმილია ორმხრივი შეხვედრები აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან და კონგრესის სხვადასხვა კომიტეტის ხელმძღვანელებთან. განვიხილავთ საკითხებს, რომელიც უკავშირდება ხალხთა შორის კონტაქტებს, განათლების სფეროში თანამშრომლობას, დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერების კუთხით ამერიკის მხარდაჭერას, საუბრებთ ასევე საქართველო-რუსეთის კონფლიქტზე, ოკუპირებულ რეგიონებში არსებულ მდგომარეობაზე.